მოგესალმები ჩუა და პირდაპირ ერთი შეწავს მუშაობას და მივესალმები თამარს რომ ბატონო ბიზინა ივანიშვილი ისევ გარეკანზე? დიახ, და ხდება თან. ესე იგი შეჭდით რა არის მთავარი თემა? მთავარი თემა თვითონ წყვეტს რომ მთავარი თემა არის და ვერ ავცდით დაგავაკეთოთ გასული ორი კვირა მთავარი თემა ერთი და იგივე ადამიანის პოლიტიკაში მოსვლა. ისე რა, ვიდრე ამაზე ვისაუბრეთ. რა არის საქართველოს ხელა ბიუჯეტი აქვს მარტო. შეგეწყვეტილი ხალხი. შენ სადიყავი ჯობია ხალხს აუხსნა და სამიდი ხარილი. არა, ამას დეჟავიუ დაემართა და იმიტომ მიდიოდა. პატიებს ვიყავი წასული გასტროლზე, ფესტივალზე ვიყავით პოლონეთში, დაგიბრუნდით ორ შაბათს. Როგორ სტაბულა შევიდა ახლა ჯიხურებს ისევ მე შემოვედი შუა დღის ეთერში და ხვალისევ გავდივარ და ორ შაბათს ისევ ტაბულასთან ერთად დაგიბრუნდები. ძალიან მშვენივრია. ისევ გასტროლზე ვიდი. ძალიან მიყვარს გასტროლებზე ყოფნა. თამარა. სადიყავით პოლონეთში და მე მიდიხარ ახლა ერევანში მივდივართ. ისევ გასტროლზე, ისევ ფესტივალზე, საკმაოდ სერიოზულად. აბულობა ბატონო ბიზნესი და ანუყრელები არიან ბოლო პერიოდში. ეს რა მაინტერესებს რა ამ რა ჩაგიცმევია და ამ ვინ დახატა ეს? ვინ დახატა? ეს თვითონ როი ლიხტენშტაინმა დახატა. არა, არა. მა ეს დახატა როი ლიხტენშტაინს ჩვენ ვერ შევუკვეთავდით ბუნებრივი ამერაფერს. ჩვენ ვერ. იმიტომ რომ ხო. რა შეასაქმე ხა? კი ფოტოები უკვე გამოქვეყნდა, როიტერის ფოტოები გამოქვეყნდა, მაგრამ იმდენად საინტერესო თემა არის ზოგადად მედიისთვის, რომ ყველას გარეკანზე გადათებს შემაშამაში, ყველას აქვს ფოტო და გადავწყვიტეთ, რომ რაღაც ორიგინალური გაგვეკეთებინა და მისივე ნახატებს მიმამსგავსეთ. არ ვიცი კადრში დაინახეთ თუ არა, იმას როიტერის კადრებში გავიდა როი ლიხტენშტაინის ძალიან ესეთ საკმაოდ მოზრდილ ნახატთან კადრი ზუსტად ერთ-ერთი ბიძინაევანიშვილის კადრი. კი, კი, და როგორც ჩანს ეს თუ არც ბორამარის პორტრეტიც პიკასოსი მაგასთან არის და ეს მიმამსგავსეთ, გამოპოპარტეთ რა, მოდი ესე ვთქვათ. ხო, ძალიან კოლექცია ქონდა. კი, კი, კოლექცია კი კარგი აქვს. 42 მილიონად გაიყიდა ბოლოს როი ლიხტენშტაინის დილო 42 მილიონად. ხო, ასე რომ ჩვენ შევეცადეთ რომ ისთვის დაგვემსგავსებინა და გამოვიდა რომ თვითონ ბიძინა ბატონი ბიძინა დავხატეთ როგორც და ის დიადი მუნჯი ალაპარაკდა ციტატა არის? კი, ციტატა არის, როდესაც მუნჯი კინო ალაპარაკდა ვორნერებმა რომ გადაიღეს, გააკეთ, გაახმოვანეს პირველი ფილმი ჯაზის მომღერალი ერქვა, მაშინ თქვეს დიადი მუნჯი ალაპარაკდა და ვიღაცებმა მიიღეს შეურაცხყოფათ ეს რომ რატო ამბობთ ეს და არ იცოდნენ რომ ციტატაა ეს და ეხება კინოს, მუნჯი კინოს ალაპარაკებას და არა ვინმეს რა ერთი თემა მაინტერესებს. აი რას ნიშნავს რაღი სიკვდილი. რა ღირს სიკვდილი? ხო, აწელი, აწელი, აი ფასი ნახე. ფასი აწელი 1000 ლი გამინდა გით. 1500 ლარი. კი, არ ღირს, იმიტომ რომ ძვირი ღირს, არ ღირს სიკვდილი, იმიტომ რომ ძვირი ღირს. ხო, მარტო მაგითო ალბათ არა, ეგ არის. ხო, მიზანი რატომაც სიკვდილი არ ღირს, მაგრამ დიდი ხანია გვინდა ამ სტატიის დაწერა. გვაინტერესებს ადამიანი რო გარდაიცვლება, რა უჯდება თვისი დაკრძალვა და დაწყებული ვქოთ გარდაცვალების ცნობის აღები და იმიტომ დიდი ხანია გვინდა ხანერთმა მოკიდა ხელი ხან მეორე ბოლომდე ვერ მიიყვანეს და როგორც იქნა თეონა კოკიჩაი შუმა მოაბა თავი იარა დამკრალა ბიუროში წავიდა სასაფლაოზე ეს ჰერმესი მოინახულა საბანკეტო დარბაზებში რა შეიძლება დაждდეს ხელეხი ასე შემდეგ და გაირკვა რომ ძალიან რთული და ხანგრძლივი პროცესია ეს ყველაფერი ანუ ძალიან არა ნუ ხა განდაგვლელი პროცესია ნამდვილად და მე მახსოვს თქო თქვენს გეხსოვებათ აბა ხმარო გავარდა რომ ორ დღეში სამ დღეში თუ არ დაგზალე მიცვალებული მე ჯარი მას გადაიხდიო იყო არა მე მახსოვს ნაღდათ მახსოვს რომ ლაპარაკობდნენ ამაზე არა ჯერთი ორ დღეში არ იძახდნენ იძახდნენ სამ დღეში იმიტომ რომ იგი სამე დღეს უნდა დაიკრძალოს ხო მაგრამ მაინც ვერ მოასწრებ და ნუ რაღაცნაირად ვწულია და მე მგონი საკმაოდ არის მას გადაიხდი არა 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 გადაახდენ რა შეიძლება ხო მოკეთ დავარკვიე შემდეგი რამე რომ მინიმუმ 1000 ლარი გჭირდება იმისთვის რომ აი ყველა ეს პროცედურა გაიარო და აი სხვა შეიძლება არიან ადამიანები რომლებიც წინასწარ ამ ყველაფერს იმზადებენ საფლავს იღებენ ფოტოს და მოიღებენ მე და კრედიტსაც ხო იღებენ ამის არა ჩორბი გამოფენაში რო არის წინასწარი. ოპერაში ერთხელ ახლა გადავუსვათ იძოს შენ თავს. აჰა. ხო, მაგრამ მათთვის ვისაც ახსენ ყველა წინასწარ ზომები არა აქვს ამასთან დაკავშირებით მიღებული არსებობს დამკრძალავი ბიუროები რომელიც მეტნაკლებად აგვარებენ ამ ყველაფერს, მაგრამ ანეკდოტ მოყვე? ა? ანეკდოტ მოყვე. გურიაჟიო მეცვალებს ზეთ ქარა მიასვენებდნენ ხელები იმაზე ეკიდაო სახელურებს. ხო. მოკეთეს. გაირკვა რომ
Facebook-ზე ხო, მაგრამ ის არა ქვია, მე საერთოდ გამიხარდება რა Facebook-ზე, არა მოიცა, ჯერ მე საერთოდ გამიხარდება და მაინტერესებს თქვენი აზრი, რას ფიქრობთ, იქამდე თუ ვიცოცხლებს, ანუ საქართველოში კრემატორიუმი არ იქნება. ეხლა ეს რომ წავიკითხე, რა მდგომარეობაშიც აყენებ ჭირის უფას, ხო? შენ ზოგადად შეიძლება იცი რომ გადავაწყდი მე Facebook-ში, შეიძლება ესეთი გვერდი, სადაც ყავს ამ გვერდს 200 მონაწილე, მოვითხოვთ კრემატორიუმს. მე შეხარ ერთი ამას. მე მოვითხოვ, აი წარმოიდგინე რა მარტივია, დაგწავენ, არც საფლავი გჭირდება, არც ფოტო გჭირდება. არის ხალხო ზემოთ არავის დაქტოვებენ დაწნადით არავის დაქტოვებენ ყველა ხო თაში ხარ შემეცა ამ სიკნულზე ლაპარაკს აღარ მინდა აღარ მინდა გეყოფა ხო მაგრამ რა გინდა ყველას დაადგება ლაპარაკო ჩვენ პრომამზადებულები დავხვდებით ხომ გასაგებია კარგი ماشي გადავიდეთ კარგი მოვჩეთ სიკნულზე მაინც არ აღწდება და მე ვიფიქროთ ამაზე მოგვიანებით ეხლა კი მინდა აღნიშნო ის რომ აი ნახეთ ტაბულასთან ერთად დღეს თამარა მოიტანა ავთო ვარაზის აი ესეთი არაჩვეულებრივი სხვა შორის ძალიან ხარისხიანია და ავტობიოგრაფიით სავსე და რა ვიცი მშვენიერი დაწერილი ძალიან კარგი ხარისხის კი აი ესეთი ტაბულამ ბატონ გია ქარჩხაძის გამომცემლობასთან და ტიბისისთან ერთად დაიწყო ახალი პროექტი რომლის ფარგლებშიც 4 კვირაში ერთხელ ყოველ მეოთხე ორშაბათს გამოაქვეყნებს ქართველი მხატვრების ალბომებს აქ იქნებიან როგორც ნაცნობი მხატვრები ისე საზოგადოებისთვის შედარებით უცნობი, ჯერჯერობით დაგეგმილი ვინც არის ყველა საზოგადოებისთვის ძალიან კარგად ნაცნობია. ავთოვარაზი პირველი ვიცი და ხვალ ხო შეიძლება ავთოვარაზის დაბადების დღე ყოფილა, აი ვაიამ. თუ არ ცდები. ძალიან კარგი საჩქარია. შემდეგი გეგმება გიგო გაბაშვილი და შემდეგი კიდე ელენე ახვლედიანი. ხო და რაც მთავარია ამ ხნის განმავლობაში სანამ აი ეს როდესაც გამოვა ეს ტიგნი ერთი კვირის განმავლობაში ის ნამუშევრები რომელიც ალბომშია შესული, რაც ადგილზე აბუნებრივია გამოიფინება ტიბისში, ტიბისი გალერეაში. ჩვენ დამშლოვე რამაც გამოგჩა მე მგონი, რაღაცა კი თქვით ჩვენ გაკვირთ, მაგრამ უფრო დეტალურად მინდა. ჩემი ყავა მაუნთაგენი რომ მინდა. ყავა არ გამახსენოთ საერთოდ. ეს ყავა, იმიტომ რომ კონკრეტულად. აბრუნ სხვა რაღაც საბოლოო. ეს ალბომი ცალკე ღირს 15 ლარი. აბულასთან ერთად ეს ალბომი ეგრევე 12 ლარი. აი ეს იდეები ძალიან მოწონს მე მართლა, იმიტომ რომ მე ხა ვთვლი რომ ეხა ეს ხო შევიძინო, აბულასაც ხო წავიკითხავ თავისთავად და გამანებია ეს ტაბულა როგორ გიქულოყო. და თან ეს საჩუქარი არის, ჯერ ერთი სახში თუ თქვა, სახში შეგვიძლია კონდეს და მომართვე. ავთოვარაზე და ჩვენ სტუმრე ავთოვარაზე ჩვენ სტუმრებთან ერთად გადაცემის მესამე ნაწილში ვისაუბრე და ისინი იქნებიან გამომცემელი გია ქარჩხაძე და ასევე ხელოვნებაც და ირინა არსენიშვილი. თუ ვინ იყო ავთოვარაზე და მნიშვნელოვანი რა შექმნა ამაზე გადაცემის მესამე ნაწილში უკვე. მეორე ნაწილში კი ვისაუბრებთ მულტივიტამინებზე, ანუ ადამიანებზე რომლებიც სხვა ზოგი იღებს ე ვიტამინს, ზოგი კანისთვის რაღაცას, ზოგი ცე ვიტამინს და მე ვიცი ჩვენი ბაია ისდება წამლებს. აქტიაკების რესურსი ბაია. მე მაინტერესებს შენ თუ იღებ რა ბეწამლებს. იცი რა მართალი გითხრა გაზაფხულზე აუცილებლად სვავდი, შემოდგომაზე აუცილებლად სვავდი, ვიტამინს სვავდი კაფსულებში, ესე ზეთოვანს, იმიტომ რომ ამბობდა რომ სახის კანისთვის არის ძალიან კარგიო, მაგრამ მე გამართხილეს რომ ბაია საშინელებას აკეთებ, იმიტომ რომ არ შეიძლება ექიმის დანიშნულების გითხრა. გარეშე ვიტამინების მიღება შეწყვეტა. საინტერესოა. ხო, ერთ ამაზე ვისაუბრეთ. შეწყვეტა, არანაირი კალცი, არაფერი დანიშნულების გარეშე არ მიიღო, იმიტომ რომ ამას აქვს ძალიან ცუდი უკუჩვენებაო. ერთადერთი მე რასაც ვიღებდი, ეს არის ორსულობის დროს ომეგა 3 სვავდი, მაგრამ ესეც ექიმა დამინიშნა, იმიტომ რომ ეხლა ძალიან პროცენტულად მაღალი არის ბავშვებში უკვე როცა იბადებიან თვალების, ანუ მხედველობის ნაკლებობა და ამიტომ ამ ომეგა 3-ს უკვე გასვლა. ეს ომეგა 3 თევზის ვეგარი ხო? ეს არის კარგი ესა, მე ვყიდულობ, ვიყიდი ხო მე ამ ვიტამინებს. დავლევ ერთხელ და მე არ ვიცი ხან ძიძასავს, იმიტომ რომ დარჩება ხოლმე. ჩემი ძიძე რომ არ დავლევდი ხოლმე, რომ სუის ნახსენებს ხოლმე და კალცსაც ვსავდი. ცივი არ მიყვარს ამის დალევა, ზოგადად არ მიყვარს სამლის დალევის ეს და ამიტომ კი ვიყიდი ხოლმე აი თმეებისთვის, იმისთვის, ამისთვის, მაგრამ რისთვის ყიდულობ არ ვიცი, იმიტომ რომ მე აღარ ვსავ იმას იმის ჯიმის აბონემენტების არ იყოს, ავიღებ ორჯერ მივალ და მე დევს. ერთხელ ესე ავიღე ჯიმის აბონემენტი და მითხეს რომ კარგი მთელი წლით მოვაწერე ხელი და გადავიხადე მთელი წლის ფული, იმიტომ რომ თუ მთელი წლის ფულს გადავიხდიდი მე დავაძალებდი ჩემ თავს რომ მევლო და ორჯერ ხო წავედი და თან მაფრთხილებდნენ გარშემო რა არ ივლიო და ყველა გადაყარე ხო ფაქტი მე აშემდეგი 10 ისა ტელეფონს ვთიშავდი და ვითომ ჯიმში ვიყავი ეს ანუ საკუთარ თავს აკეთებდი კარგად არა იმიტომ რომ მაშინ მართლები აღმოჩნებოდნენ ესენი ჩვენ ჩქარა უნდა გავიაროთ პირველი რიგში და მაგერი მომენატრა რა გადაგიმ ხო მაგრამ აი ბაიასაც სწორად გააფრთხილეს კი კი ნამდვილად ლიკა აი საუბრობდა ზუსტად ამ მულტივიტამინებზე ახლა ხან გამოქვეყნდა კვლევა უკვე მე-13 მეორე ფამას მაგრამ კიდე ერთხელ ვიტყვი სადაც აი ეს კვლევა ტარდებოდა 19 წლის განმავლობაში აკვირდებოდნენ 38000 ქალს დაახლოებით და მეცნიერები ამტკიცებენ რომ მხოლოდ გამაჩანსაღებელი ესეთი პრევენციული და ყოველი შემთხვევისთვის ვიტამინების მიღება როგორც მინიმუმ არ
არის წყალში გადაყრილი ფული და როგორც ჩანს ბევრი ფული ხარჯება ამაში, იმიტომ რომ აი მაგალითად ამერიკაში მილიონზე, ანუ დახევ თითქმის მოსახლეობის ნახევარი დღეში ერთ საკვების დამატებას იღებს. საქართველოში 250 თამდე მულტივიტამინია ბაზარზე და რადგან ახ ამდენია, ესე იგი მოთხოვნაც არის ამის, ხო? მე ვბავთ არის ერთ რამე ექიმის დანიშნულებით ხე ხშირად ვასვი თქვა ბავშვსა ექიმის დანიშნულებით. ექიმის დანიშნულებას. ჩემი ხე ხარო ვიტამინ ვიღებ არც მომია თავში. ხო და ძალიან ბევრია რომელიც მაგას აკეთებს, მაგას ახის თამა. ხო და პირდაპირ ასვამენ, აი ჩემ ძისასაც კი თქვენია მცდელობა რომ მოდი კესოს თუდი მადააქთა, მოდი ერთი მულტივიტამინი უყიდე და მე აუცილებლად გავაკეთებდი ამას, რომ ვიტანდი ამ მულტივიტამინს, რომ და მოემატოს რაღაც ხო არის ეს. ანუ შეიძლება რომ გამოჯანსაღებელი ვიტამინების დალევა იყოს მავნებელი, ესე გამოდის რა. იცი არა, მაგაზე გადაჭრით არაფერს ამბობენ ესე, რომ მავნებელი შეიძლება იყოს. მე აქ წავიკითხე თამარ, რომ აფთიაკებში არის 250-მდე სახეობა ვიტამინების. ანუ მოთხოვნილება არსებობს, ხო? იყიდება ეს ვიტამინები, რადგან შემოა. იყიდება. სამწუხაროდ ვერ გავიგეთ რამდენი იყიდება, იმიტომ რომ აი ბაზარზე ვთქვათ რამდენი საღდრა შემოდის მულტივიტამინებიდან, ესეთი ინფორმაცია არ არსებობს. ზოგადად სტატისტიკაში ბევრ სფეროში გვიჭირს. ამ თემაზე მე მინდა სტუმრებს დავანონსო, ვინ მოიწვიეთ ჩვენ დღეს, ჩვენ გადაცემაში ვინ მიიღეს მონაწილეობას. ესენი არიან იაშვილის სახელობის ბავშვთა ცენტრალური სამეთვალყოფოს გენერალური დირექტორის მოადგილე, პროფესორი ვანიკო ჩხაიძე და საქართველოს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ქრონიკულ რესპირატორულ დაავადებათა წინააღმდეგ ბრძოლის ალიანსის კოორდინატორი, პროფესორი თამაზ მაღლაკელიძე. ეს ხალხის აღბრუნს უფრო დეტალურად რა. მე არ მიყვარს ხოლმე, როდესაც აი ესე ვაშინებთ ხოლმე მაყურებელს, განსაკუთრებით ტელევიზიიდან ხანდახან ისეთი ინფორმაცია გადის, ხო იცით როგორიც, რომ ანუ არავის არ ვაშინებთ, შეიძლება ცუდი საერთოდ არ იყოს ეს უბრალოდ. არა, არა, ინფორმაციის პირიქით უსარგებლოა. თამარა, ინფორმაციის მიწოდება ხო ანიშნავს შეშინებას რა? ხო, ანუ ეს იმას კი ანიშნავს. ინფორმაციას ვაცვით. ხო, ამერიკაშიც უმეტესობა იღებს ამ დანანმატებს, თითქმის ყველა. და ისეთი მომენტია, როდესაც შედიხარ შენ აფთიაქში ან სუპერმარკეტში ყველა მაღაზიაში აი როგორ არის ხომ ეს ცალკე ეს მთელი ხო განყოფილება ამ ვიტამინების ნაირ სახეობები სხვადასხვა ფერი სხვადასხვა შეფუთვები აი გინდება რომ ეს იყოს როგორ გონია რომ ეს არის ძალიან კარგი ჯამი ხო რა მარტო ბაიკოსი ჩანს მე ვიმოქრებოდი რითი ა ჩიკო მე რომ ჩამოგიტანე ჩემიდან რომ ემზადებოდა ამ კავკასიის ბიზნეს სკოლაში სწავლობდა და თან ორი შვილი თან სამსახური თან რაღაცა და მოკლედ ძალიან გაწამაძეში იყო და სვავდა დოპელ ჰერც რომელიც ენერგიას მატებს რა და მე ვიმოქრებოდი შენ გარე მოწვას რომ ვიმოქრებოდი რა კარგი ხარ დავლებ. ვიცი, ხოლმე დამაინტერესებს ცოლოდა მე ენერგია. Ну, რა ვიცი, შეიძლება ასე კონფლიქტიც არის, ბაი. მოდი რა ვიცი, რაც ცოლებრივი შაქრის. მოდი რა ამაზე მეორე ბლოკში ვისაუბრებ, როდესაც უკვე სტუმრებიც იქნებიან და მე მაინტერესებს კიდე ტაბულაში აღმოვაჩინე ფეშენ ვიქსზე რაღაცა სტატია და ამას დაკავშირებით. კი, კი, მიმოხილვაც არის ჩვენი კრიტიკოსი ნინა ახლაური იყო, ესტრებოდა. Ну, თავისი შენიშვნები აქვს განსაკუთრებით კოლექციებთან, აღნიშნავ რომ საორგანიზაციო საკითხები უკეთი ხო გადაწყვეტილი, ვიდრე ნაჯერზე და ახალგაზრდა პროექტია ხო ყველა ვიცით, ასე რომ საორგანიზაციო საკითხები უმჯობესდება, მაგრამ კოლექციას რაც შეეხება, თავისი შენიშვნები ქონდა ცოტა უკმაყოფილო იყო და ამას გარდა არის ინტერვიუ გოტფრიდინისთან, რომელიც არის ირლანდიელი მოდის კრიტიკოსი, ძალიან ესეთი ცნობილი და განსაკუთრებით გამორჩეო თავისი მწარე ენით. და იმდენად მწარე ენა აქვს, რომ ერთხელ ზუსტად აი ამის გამო დოლჩე გაბანამ არ შეუშვა თავის შოუზე. აკრძალული ჰქონდა დოლჩე გაბანას შოუზე დასწრება, ის იყო ზუსტად ჩამოსული ხა აი ამ მასე რა ქვია, ამ კვირეულზე და ამას გარდა პრადამ, ნიჩე პრადამ საერთოდ სილა გააწნა ერთხელ თურმე, იმიტომ რომ ამას უნამო დაუწუნა. თამარა, მიუხედავად ამისა, ეს დინი ჯერჯერობით 4 შოუს დავესწარე, მაგრამ ყველაზე მეტად ანუკა ქებურია სტილი მომეწონა და მისი აქსესუარებიო. ეს ძალიან დიდი შეფასება. აქსესუარებს აკეთებს, მაგრამ მაინც ვატყობ რომ ავთანდილს გამოვარჩევო, ასე თქვა და საკმაოდ იყო იმასთან დაკავშირებით, რომ გაზაფხული ზაფხულის კოლექციაზე ზამთრის დაზაზმოს რატომ აჩვენებია. ამასაც თავისი ახსნა აქ აი ნინა მაღაზეთ წერს ეხა, რომ ბუნებრივი ეხა ადამიანი ისეთ რაღაცას აკეთებენ აი ხა ზამთარი მოდის რაც მე რა გაეხება. გაიყიდებათ რა თქმა უნდა, რაღაცას კრედიტები აქვთ, ის აქვთ, ეს აქვთ, თქვათ ნასესხები ფულით კერავენ ამ ყველაფერს. და კერავენ იმას რაც მალე გაიყიდებათ. ხო, მაგრამ დაუწერელი კანონები არ უნდა დაერღვეს ალბათ რაც არის მაგ მოდის სამყაროში. საბუში დიმა როგორც მე ხა გეკითხე. დიმა ხა მე გაგიყვა თქვენ რეკლამაზე. დაუწერელი კანონია რეკლამა, გარდაუვალია რეკლამა რუსთავის ცენტრში. არ გადართო, დაგველოდე და ზამთარზე რო გითხრა შენი ასე. ზამთარი. მულტივიტამინები დაგიბრუნდებით, გადაცემის მეორე ნაწილში და გაგარკვევთ, გჭირდება თუ არა მაგალითად მიიღოთ ვიტამინი ზამთარში. ბაიამ კი ყველა სეზონზე რა უნდა მიიღოს, მაგრამ ამაზე სპეციალისტებთან ერთად ვისაუბრე და ძალიან მნიშვნელოვნად შეიძლებაც მოხდეს. ზამთარი, ზამთარი არ არის кайი. რეკლამა. და
გამარჯობა, ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, გამარჯობა მათმით ხა შემოგვიერთდა. ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის მთავარი თემა იქნება მულტივიტამინები და ზოგადად ვიტამინები. მოგეხსენება ზამთარი დაიწყო, მერე გაზაფხული მოვა, ადამიანებს უყვართ ხოლმე საკუთარი ინიციატივით ვიტამინების მიღება და აი ახლა ხან გამოქვეყნდა კვლევა, ამერიკელი მეცნიერების კვლევა მინესოტას უნივერსიტეტში ჩატარდა. ეს ძალიან მასშტაბური კვლევა, იმიტომ რომ 19 წლის განმავლობაში აკვირდებოდნენ 38000 ქალს, რაც ესეთი წარმომადგენლობით ეფექტს კიდევ უფრო აძლიერებს კვლევისას და დადგინდა, რომ როგორც მინიმუმ მულტივიტამინების სამედიცინო ჩვენების გარეშე, საჭიროების გარეშე მიიღება არის უბრალოდ წყალში ფულისკრა, მაგრამ ეჭოვენ იმასაც, რომ პირიქით შეიძლება სიკვდილიანობის მაჩვენებელი ზრდის, ანუ მათში, ვინც მუდმივად მოიხმარს ვიტამინებს. იქ საუბარი არის კიბოზე როგორ მოქმედებს და ასე შემდეგ. მაგრამ მაშინ მოდით ახლა პროფესიონალებს ხოლოთ სტუდიაში, ჩვენი სტუდიები შემოიყვანოთ, რომლებიც უფრო მოწერავად საუბრობენ, იმიტომ რომ ცოტა ისეთი ინფორმაცია ბევრი მართლა იღებს ინტენსიურად რა. ხო, ამიტომ ჩვენ მივაწოდოთ. არა, კარგი, მეც ახლა მგონი, მე ახლაც გუნია, ჯერ უნდა დამარცხო. უმი ზაზოთ მიღება არ არის, კარგი, თორე თავისთავად მიიღები შემთხვევაში შეიძლება. აი ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენთან სტუმრად არის ნიაშვილის სახელობის ბავშვთა ცენტრალური სამართლობის გენერალური დირექტორის მოადგილე პროფესორი ივანე კოჩაიძე და საქართველოში მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ქრონიკულ რესპირატორულ დაავადებ ბათაცერავდე გძოლის ალიანსის კოორდინატორი პროფესორი თამაზ მაღლაკელიძე. გთხოვთ მოგზანდეთ. გამარჯობა, მოგზანდით. არა, წამოვიშალეთ. გამარჯობათ. არა, შეშფოთებულები ვართ ახლა. ძალიან კარგი. შეშველეთ რა მაგა დაგვასწრებთ. ძალიან გაინტერესდა რომ შეშფოთებულები იყოთ. მოგზანდეთ. გამარჯობათ. მე ძალიან შეშფოთი, იმიტომ რომ მე ძალიან მოყვარული ვარ ვიტამინებით და მოგახსენეთ უკვე დოგისპენდით რომ მე გადავალ ბარემ კითხვაზე, ხო? ესე კვლევის შედეგებზე რას ფიქრობ და საერთოდ ეთანხმებით იმას, რომ ვიტამინების კონკრეტული მიზეზის გარეშე მიღება გაუმართლებელია ზოგადად? ალბათ ბოლო წინადადება თქვენი ძალიან მნიშვნელოვანია. ვიტამინი სამწუხაროდ არ გახავთ მედიკამენტი, ამიტომ არ ექვემდებარება მკაცრ რეგულაციას. შესაბამისად, როგორც პაციენტისთვის, ისე ექიმისთვის მისი დანიშნა არ ჯდება მკაცრ ჩარჩოებში. მაგედან გამომდინარე, მისი მიღების მაჩვენებელი ძალიან მაღალია. ერთი რამ უნდა გითხრათ, ამერიკის მოსახლეობის მამაკაცების 52% რეგულარულად იღებს პოლივიტამინებს. ანუ მათთვის ჩათვალეთ, რომ ეს არის ჩვეულებრივი ცხოვრების წესი და შესაბამისად მათი მიღება არ ითვლება რაიმე განსაკუთრებულად და არც ითხოვენ ისინი მაინც და მაინც ექიმის რეკომენდაციასა და რჩევას. თუმცა აი ორ ეტაპად შეიძლება გაიყოს დამოკიდებულება პოლივიტამინების მიმართ. პირველი ესეთი ვარდისფერი პერიოდი, როდესაც ითვლებოდა, რომ ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შენაძენი მედიცინაში, შესაბამისად რჩევები იყო ყველა საგობრი ჯგუფისათვის, ყველა სქესისათვის, რამდენი რა რაოდენობით, რა მინერალების დამატებით უნდა მიიღო, ძალიან პოპულარული. შესაბამისად მათ ჰქონდათ ესეთი ილუზია, ალბათ ახლა უკვე შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ილუზია, რომ მათი მიღება არამარტო სიცოცხლეს ახანგრძლივებს და არამედ ხელს უწყობდა ბევრი დაავადების თავიდან აცილებას. თუმცა აი ბოლო 5 წელია ეს ცოტათი გადაიხედა ეს შეხედულება და ის კვლევები, რომლებიც წლების განმავლობაში მიმდინარეობენ და ახლა ხან დაიწყო ეს პუბლიკაციები, სულ 2-3 წელია მიუთითებენ იმაზე, რომ სულებითაც არ არის ეს. ანუ მათი ესეთი უკონტროლო მიღება არავითარ შემთხვევაში არ უწყობს ეს. ამ კვლევების დაწყება შემთხვევით ხო არ იყო, ხა რატომ გაცხოვო დაიწყეს? ანუ რაღაცა შედეგი. და მე თქვენ ძალიან რთულია რომ ენდო უკვე ვთქვათ რაღაცა დასკვნებს, იმიტომ რომ რაღაც პერიოდში რომ გადაირევიან და ამბობენ რომ ეს არის აღმოჩენა და ეს არის სასწაული, მე თვითონმე უარყოფენ ცოტა ხანში ამ ყველაფერს და როგორ გავიგო ეხა, იქნებ ცოტა ხანში კიდე აღმოაჩინონ რომ ძალიან კარგი იყო. ახლა ხშირად ვაწყდებით რეკლამებს და ეს თავისას აკეთებს კიდე, ხო? ანუ რეკლამას მე. შუბა ერთი ცნება მედიცინაში ეს უნდა იყოს ფაქტებზე დამყარებული, კვლევებზე დამყარებული და სარწმუნო კვლევაზე დამყარებული ინფორმაცია. სავსებით სწორი ხართ. ეს არ ეხება ვიტამინებს. ძალიან ბევრი რამ არის მედიცინაში ისეთი, რომელიც არ ემყარება ფაქტებს. აი ჩვენი ყოფილი საბჭოთა კავშირის კვლევები ძალიან ცოტა ხდებოდა ხოლმე უცხოურ პუბლიკაციებში, იმიტომ რომ ისინი არ იყო იმ კვლევების ჩამონათვალიდან, რომელიც რეალურად ეყნობოდა რაღაც ან სტატისტიკურ მონაცემებს, ან იმ მასალას, რომელიც იყო სარწმუნო. ამიტომ ძალიან ბევრი კვლევა, რომელიც ქვეყნდება რეკლამა, რომელიც პრესაშია, ტელევიზიაში, არაფერს არ ეგნავ. ეს შეიძლება იყოს რომელიღაც ავტორთა ჯგუფის ან რომელიღაც ერთი კონკრეტული ორგანიზაციის მოსაზრება, ამით თავდება ყველაფერი. არამარტო თქვენ ჩვენს გვიჭირს გარკვევა თუ რა არის სარწმუნო.
ამიტომ როგორც წესი ასეთ შემთხვევაში გვიწევს ძალიან ღრმად ჩახედვა და შესაბამისად დასმის გამოტანა მხოლოდ მოგვიანებით. ერთმნიშვნელოვნად რაიმე პრეპარატს მითუმეტეს მულტივიტამინზე თქმა ძალიან ძნელია. Да, ბატონ თამა, ზოგადად რომ გითხრათ, რა არის ვიტამინი? აი რა არის ეს ვიტამინი? ვიტამინები ეს არის ბიოლოგიურად აქტიური სხვადასხვა ქიმიური შემადგენლობის ნივთიერებები, რომლებიც პრაქტიკულად მონაწილეობენ ყველა ბიოქიმიურ პროცესებში, რომელიც მიმდინარეობს ჩვენს ორგანიზმში და ესე მეტად პრაქტიკულად ორგანიზმის ყველა ცხოველ ქვედებაში ისინი აქტიურ მონაწილეობას ღებულობენ. თვითონ სიტყვა ვიტა, ეს არის სიცოცხლე არის. ნიშნავს და ამიტომ ესე იგი ვიტამინები, აქედან გამომდინარე და მათ ისინი ცილებთან ურთიერთობენ, წარმოქმნიან ფერმენტებს, ან ფერმენტების წარმოქმნის პროცესში მონაწილეობენ, რომელიც მეტად მნიშვნელოვანია ჩვენი ორგანიზმისათვის. იმიტომ რომ მათ გარეშე ჩვენი ცხოველი მოქმედება არ იქნება. რა დროიდან დაიწყეს გამოყენება ამ ვიტამინების, ანუ წამლა ცალკე პრეპარატად როდის მერე? 30-იანი წლებიდან, როდესაც უკვე შეიქმნა პირველი მულტივიტამინები. ფაქტიკულად, აი ბუნებრივი პოლივიტამინი ჩვენ ორგანიზმში არის. ეს არის დედის რძე. აჰა. რომელიც აი ეს არის ერთადერთი პოლივიტამინი. დანარჩენი, რასაც ვლაპარაკობთ, ეს არის ან ბუნებრივი პოლივიტამინები არის, ან სინთეზური ხასიათის პოლივიტამინები არის. იმიტომ რომ დღევანდელ პირობებში, როდესაც ესეთი ცუდი ეკოლოგიური გარემო, არა ბალანსირებული ცუდი კვება, ასევე ფიზიკური აქტივობის ნაკლებობა, ზოგადად ორგანიზმში იწევს ვიტამინების და იმ მინერალების ნაკლებობას. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს ვიტამინები საჭირო არიან, მაგრამ აი ყოველთვის, ან რა დოზით, ან როდის უნდა ვიხმაროთ. აი ისმის კითხვა, იმიტომ რომ თქვენ შედიხართ აფთიაქში, უამრავი დასახელების ვიტამინებს ნახულობთ, მაგრამ რომელია თქვენთვის საჭირო, ან რომელი იგივე პოლივიტამინები მიიღეთ? ეს ძალიან საინტერესო არის. ანუ თქვენ ამბობთ, რომ დანიშნულების გარეშე, ექიმის დანიშნულების გარეშე არ შეიძლება ამის მიღება. მაშინ რა შემთხვევაში ნიშნავს ექიმი ვიტამინს? არა, ეგრეც არის, რომ ესე იგი ვიტამინების მიღება არ შეიძლება, ესე იგი. აი ერთი ესეთი აი ოქროს წესი, როდესაც ყიდულობთ, თქვათ, შედიხართ, არის ხო, ჩვეულებრივი მოქალაქე და ვიტამინებს პირველ რიგში მან უნდა ნახოს წარმოება ვისი არის. მეორე უნდა აი GMP ხარეს, თქო, ეს არის good manufacture practice, ეს ხარისხის ნიშანი არის. როგორი არის? მე უნდა შემადგენლობას შემცულობ თუ რა ვიტამინებით არის. იქ მაგალითად და რა მიკროელემენტებით არის, მაგალითად არის კინა, მაგნიუმი და კალციუმი. მაგნიუმი და კინა ერთმანეთს ანეიტრალებენ, ასე რომ პრაქტიკულად მათი მოქმედება არ არის. იგივე თქვათ კალციუმი და რკინა. აი ესეთ ამიტომ აი ეს უნდა იცოდეთ და მე კიდე ერთი მომენტი არის, რომ აი ვიტამინების რაოდენობა კომპლექსში ამდენ უნდა იყოს. დაახლოებით სადღაც 50-დან 100%. ანუ ეს არ უნდა აღემატებოდეს აი ჩვეულებრივი თითოეული ამ ვიტამინის. ჯობი არა, მაშინ ამ ყველაფერში ექიმა გაგარკვიოს და არა ეს. აი დღეღამის დოზას პაციენტებს. რა შემთხვევაში ნიშნავენ ზოგადად? აი მულტივიტამინს არის რამდენიმე ვიტამინისგან შედგება. რა ჩვენებით უნდა მიხვიდეს შენ ექიმ? ჩვენებები არის პოლივიტამ, თქვა ვიტამინების დანიშნეს, მოდი თქვა, როდესაც გიპოვიტამინოზი არის. Ну გიპოვიტამინოზის ერთ-ერთი რა კლინიკური დანიშნები შეიძლება იყოს. ეს არის ფრჩხილები, თმა, კანის სფერო, ესე იგი, ფრჩხილების წვევა, გაუფარგწელობა, თმის წვენა, კანის აქერცლა, გამონაყარი. გამონაყარი და მე ესე იგი პერიოდი მოდის, როდესაც ყოველთვის ყველაზე უფრო რაც ორგანიზმის განისთვის, ეს არის შემოდგომა, ზამთარი, ზამთარი, გაზაფხული. აი ეს პერიოდი არის და ну, а когда говорят, что гиповитаминоз раицос, это что, вот, арасульфасоани да даубалансებელი ყובה, ხომ? ეს ინფექციური დაავადები, ქრონიკული დაავადებები, დიეტები, ეს კაცრიდები, ან მონოდიეტები, რომელიც არის იმუნიტეტის ეს დაქვეითება. ვინ არის დიეტაზე ხოლმე ჩვენგან? მე მგონი არავინ. ჩვენ ყველა ჩვენ. ექვსის მერე არ ჭამ. რასიგონე, ფისად. მე ეს კითხომიდა დასვათ, ან ერთი კითხვა ეს მონდორაც მომივიდა. თქვენ ამბობთ, რომ თქვათ ესე თავისუფლად იყიდება ეს ყველა. ხო არ უნდა შემოშავდეს რაიმე წამლის სტატუსი ხო არ უნდა მიეცეს თქვათ ამ ვიტამინებს და კიდე მეორე კითხვასაც დავსვა აქვე, რომ ასევე ორივეს განგვინდა პასუხი.
ხალხი რამდენად ინფორმირებული არის მოსახლეობა საერთოდ აი ზოგადად ან მულტივიტამინ როგორც წესი დანიშნულების გარეშე მიღება ხო აი რომ იცოდეს რომ არ არის რეკომენდირებული თავისი მკურნალი ექიმი ყავს აფრთხილებს ამის შესახებ თქვათ რაღაცა ბუკლეტები ხო არ არის რომელიც ამას თუ აი თქვათ ოჯახისები რაღაცა ეს ალბათ პირველიდან დაიწყოთ აი ბატონ ძიმას UEFA და FIFA ყავს მედიცინასაც ესეთი არის FDA ეგრეთ წოდებული ეს არის ამერიკის ის საკვების და წამალის ადმინისტრაცია განსაზღვრავს მედიკამენტების და საკვების ვარგისიანობას. ერთადერთი პრობლემა აი ამ FDA-ში გახლავთ ის რომ ის არ განიხილავს ვიტამინებს როგორც მედიკამენტს, აქედან გამომდინარე არანაირი რეგულაცია და შემოწმება მისი ვარგისიანობის არ არსებობს. ეს არის ძალიან ცუდი. ხო. აქედან გამომდინარე ეს მედიკამენტები ყოველთვის ხდებიან ესეთი თავისუფალი გაყიდვის რეჟიმში და არანაირი შეზღუდვის დაწესება აქ არ შეიძლება, რომ მექანიზმი არ არსებობს. არამარტო ჩვენთან საქართველოში, ამერიკის შეერთებულ შტატებში ეს მექანიზმი არ არსებობს. ანუ პირველი ნაწილი, როგორ შევზღუდოთ გაყიდვებით, ეს არის წარმოუდგენელი, რაღაცას ვერ გავაკეთებ. შეება მეორე ნაწილად ძალიან მნიშვნელოვანია, რისთვისაც ალბათ დღევანდელი გადაცემა ერთ-ერთი ძალიან სერიოზული მომენტი იქნება, არის თორე საშიში. ანუ ჩვენ ასეთ შემთხვევაში მეორე მხარის მომხრე ვართ უფრო შევაშინოთ მოსახლეობას, უფრო კარგად მოქმედებს. შეშინება არ ნიშნავს არარეალურის თქმას. შეშინება ნიშნავს პირდაპირ უთხრა ის, რაც რეალობაა და მოგვიანებით შეიძლება აი ამ შეშინებამ ძალიან კარგი შედეგი გამოიღო. სიფრთხილისგან მოუწოდოთ. რასაკვირველია. აქედან გამომდინარე, თუ მოზრდილებში ეს პრობლემა არ დგას ესეთი სიმკაცრით, ბავშვებში ეს პრობლემა ძალიან სერიოზულია. აი დღეს სანამ თქვენთან მოვიდოდი, მოვიდა პაციენტი, მოიყვანა 2 წლის ბავშვი და როცა ვიკითხებით, რატომ მოიყვანე, არ ჭამს, მადა არა აქვს. რამდენი ხანი? აი გუშინ 2 საათის კვება გამოტოვა. ეს იყო მისთვის სავსებით საკმარისი მიზეზი. თუ ეს მშობელი ამ ერთ კვების გამოტოვებაზე ჩათვლის, რომ ბავშვს რაღაც პრობლემა აქვს და ექიმი ჭირდება, თუ ის მშობელი ექიმთან არ მივა, პირველი რასაც გააკეთებს, დანიშნავს თავისით მულტივიტამინებს. არა, პრობლემა არა აფთიაქში შევა, ეთქვის ამასაგის ბავშვისთვის მინდა უცილოდ მისცევ. აფთიაქსაც არა აქვს უფლება არ მისცევ. აი მეორე მხარეა, პირველი როდის ველოდებით შედეგს. არც ერთი ქართველი დედა და ბებია ვერ დაელოდება ერთთვის რომ ბავშვს მადა მოუვიდეს და წარმოუდგენი. ყოველას უნდა შედეგი ყოველ ზეგ და მაზეგ და არაერთ შემთხვევაში ერთთვის შენ. ეხლა ეს დედა რაც არ უნდა აქტიური და მონდომებული იყოს ერთი თვე ამ მედიკამენტს ყოველ დღე როგორც წესი არავინ არ აძლევს. ესეთ იქნება უიშვიათესი გამონაგლის. მე თვითონაც ვარ ჩემი ბავშვებისთვის მინდოდა გამორიცხული არა ის მედო კარგად გამოსაჩენ ადგილას მაგრამ რო დავთვალე საბოლოო ჯამში 4 გამოაკლდა 30 დღე 4 დღე გამოტოვეს. მიხედავ ჯემის სურვილისა და მათი მონდომებისა. ეს ძალიან ძნელია. ანუ შედეგს გვაძლევს ერთი თვის შემდეგ, ის შედეგი დადგება ვიტამინების მოქმედების ფონზე თუ იმიტომ რომ ეს იყო რაღაც დროებითი პრობლემა, წარმოუდგენელი ერთი დღის პრობლემის გამო თქვენ გადაწყვიტოთ რომ ვალეს და აი ამასთან დაკავშირებით რა მე 5 წლის შვილი მყავს მეც და 15 წლისაც მაგრამ ნუ ის უკვე გაიზარდა და კითხვა მაქვს ერთი აი თქვათ ჩემ გარშემო პირველი შვილი ისე გავზარდა რომ მაგის ყובהზე მე არ ვწუხდი როცა მოშივდებო და მაშინ ჭამდა ვიცოდი რომ სიმშილი თავს არ მოიკლავდა და არ დავდებდი ესე კოუზით ხელში და მოდი ჭამე და ტუალეტში არ მიუყვებოდი მითი რა ქვია და ეხლა მეორე შემთხვევაში ძიძასთან ატარებს დიდ დროს ახლა მაშინ სტრასბურგში ვცხოვრობდი და იქ ესე ძიძის საყვანის საშუალება ესე არ იყო როგორც აქ და ვთქვა იქ ძირითადად ჩემთან იყო მე ვზდიდი და ახლა აქ ძიძა რომ ის ნერვიულობს ხომ მე რომ აი კესო არაფერს არ ჭამს იქ ბახში რა ჭამს არ ვიცი იმიტომ რომ ბახშიც ფრანგულ ბახშია და იქაც ძალიან ლიბერალური დამოკიდებულება აქვს იქ მიდის თავისი სინით და რასაც უნდა აიღებს და შეჭამს რა არა ეს რომ პირველი იყო ხოლმე ადრე რომ თუ აგარაკიდან ბავშვი ჩამოვიდო და 15 კილოგრამი უნდა მომატებული. აი როდესაც ბავშვი კარგი დასვენება და ცუდი მადა აკანეს. ამ დროს უნდა ჩვენ ვინერვიულოთ და ჩავერთოთ და რაღაცა ექიმებთან წავიყვანოთ თუ როგორ უნდა. გააჩნი ახლა ერთ კვებას რომ გამოტოვებს, არ ამგონია რომ ეს საპანიკო იყოს, მაგრამ თუ ეს ხდება სულ, მაშინ სხვა შეიძლება. მათ საუბარი იმაზე, რას ვეძახით ჩვენ არ ჭამს. ეს არის ძალიან სუბიექტური. არ ჭამს შეიძლება ნიშნავდეს იმას, რომ მთელი ულუფას აკვები არ შეჭამოს. ან შეჭამოს აი ამ ულუფის 80% და ეს დედისთვის და ბებისთვის და ძიძისთვისაც შეიძლება იყოს არ ჭამს. ამიტომ ერთადერთი ისეთი კატეგორიული ჩვენება, რაც პოლივიტამინებს პედიატრულ პაციენტებში აქვს, ეს არის არის თუ არა ბავშვის ზრდა განვითარებაში ჩამორჩენილი. ეს ნიშნავს იმას, რომ მიუხედავად იმისა, რომ ის უნდა იყოს რაღაც კილოგრამი და სანტიმეტრი, არ არის იმ ზომის და სიმაღლის. ამ შემთხვევაში პირველად უნდა დავადგინოთ, იღებს კი იმ საკვებს, რაც მას სჭირდება? არის ბავშვების ორი კატეგორია, ერთი რომელიც არ იღებს
და ამიტომ არის ჩამორჩენილი, ეს არის პირდაპირი ჩვენება პოლივიტამინის დანიშნვის. ეს ნიშნავს სრულფასოვანი საკვები, ანუ ეს არის ის, რასაც ჩვენ მეძახით. ხორცი, ბურღულეული, რძის პროდუქტები, აუცილებლად ხილი და ბოსტნეული, თუ რომელიმე კომპონენტი გამოვარდნილი. თუ ჭამს და არ სუქდება. აი თუ ჭამს და არ სუქდება. აი არ ჩილი მაგას. აი ძალიან კარგი, ეს არის მაჩვენებელი იმისა, მას შეიძლება იყოს კონსტიტუციური, ამ დედა და მამა ესეთი ყავს, რატო უნდა იყოს ბავშვი განსხვავებული და მეორე, სუქდება ძალიან ცუდია. ჩვენ საერთოდ გვიჩვენია იყოს მომხდარი ბავშვი. ვიდრე მსუქანი, ანუ მსუქანი ბავშვი უფრო მეტი პრობლემაა, თუ სამწუხაროდ ეს პრობლემა ყოველთვის ოფლი პრობლემაა. უფრო მეტად და მეტად მსუქანი ბავშვი ძალიან. თვითონ ორგანიზმი ხო გთხოვს, აი ვიმღე რაღაც ცარცვეძებით აქ და შეჭამაო ვიღაცა მოიხმარა რა ხა. ეს მომენტი ხო არის რა რაღაც ორგანიზმი თვითონ ითხოვს შევსებას და აი ორსულობაში ეს არის კალციუმი. კალციუმია სწორედ ის, რომელსაც ითხოვს ორგანიზმი და საერთოდ ითვლება, რომ ძალიან ცოტა ჩამონათვალი მინერალური ნივთიერებების, რომელიც ორგანიზმს აუცილებლად ჭირდება. ხელოვნურად უნდა შეავსო. ერთ-ერთ არის კალციუმი. ა მე სხვა სხვა შეიძლება კალციუმი და ანუ ეს შეიძლება რომ სხვა. აი დ ვიტამინის გააქვს. ერთი შეიძლება კალციუმის გარეშე არ არის. მაშინ არ არის საჭირო. დ ესე იგი ერთადერთ ხო ვიტამინების ათვისების გზა არის, ნუ საკვე ბალანსირებული კვება და ასე შემდეგ. არის ესე იგი აი დ ვიტამინი არის კიდე იქ ნიკოტინჟავა, რომელიც მზის სხივების გავლით კანიდან შეიძლება და ასევე დ ვიტამინის შეწოვა ხდება კალციუმის გარეშე. აუცილებელი არის ესე იგი კალციუმის თან თანახლება, რომ მისია ესეთი ის ხდებოდეს და რაც შეეხება აი რახან ესე გადმოვედით ეგ პოლივიტამინები აქვე უნდა აღნიშნოთ ჩვენ მიკროელემენტებზეც უნდა ვიპარაკოთ, იმიტომ რომ იქ ხარი პოლივიტამინები და პლუს კიდე იქ უამრავი ჩამონათვალი არის თუ რა მიკროელემენტები და მესეთ მაინც არის ეს მიკროელემენტები თავის მხრივ იყოფიან, ეს არის მაკრო და მიკრო. მაკრო ეს არის აი კალციუმი, მაგნიუმი, იგივე ნატრიუმი, კალიუმი, ფოსფორი და მიკრო ეს არის თქვა რკინა კიდე, რომელიც თავის რაოდენობით მეტად მცირე არის ორგანიზმში და აი მიკროელემენტებზე აი ამაზე არის ყველაზე უფრო ის დამოკიდებული, რომ აი პროფილაქტიკურ დოზასა და აი ტოქსურ დოზა შორის ძალიან მცირე სხვაობა არის. ანუ მოწამლამდე ერთი ნაბიჯია. დიახ, აი ლუფტი არის ძალიან დაბალი არის. ამიტომ მათი ცოტა უფრო გადამეტევით მიიღება შეიძლება მან გამოიწვიოს. ავა შეიძლება რამე ვიტამინები, აი ბარბარას უნდა შემოგთავაზოთ ეხლა. არა, ნუ ეხლა დრო. ავი შეთავყავ, არ გამახსენო დღეს ყავა. ძუს კომპიუტერში შემოსვლა გამავალ. 5 წუთით ადრე შემოსვლამდე დავდე ჩემი კომპიუტერი, რომელიც უმიდა. ეგ ჩვენი ბრალი და ყავის ბრალი არ არის. ყავა გადაყირავდა და ჩაისხა და ეს ახალი კომპიუტერი. ეს შეიძლება და ახალი ახალი იყო და არა ყველაზე დიდი გადაცნერულობ იმედია, რომ ფაილებს გადავარჩენ. თუ კი რამე მიწერია ჩემ ცხოვრებაში. შეიძლება ვიტამინებით გამდი. და უფრო მოიმაყურებს. მაუთაგენი ბიო არის ისე რომ ბატონო თამაზ მე მინდა კიდე ჩემი კითხვა არის ახლა რა ეს მოსახლეობის ანუ ამაზე ექიმების ინფორმირებულობაზე. გასაგებია მოსახლეობა მოსახლეობად, მაგრამ მოსახლეობის ინფორმირების ერთ-ერთი წყარო არის თვითონ ექიმი, ხო? ადრე თუ გვიან ყველა მიდის ექიმთან და მას შეუძლია მიაწოდოს ინფორმაცია და ექიმების ინფორმირება როგორ ხდება? აი თქვათ ქართველი ექიმები, მედიცინა ძალიან სწრაფად განვითარებადი დარგია, ხა რა ჟურნალს ჩაუდექი სათავეში, მაგის შემდეგ უყურებ ხოლმე სულ სამედიცინო ნიუსებს, კვლევებს და ვაწყობ რომ ყოველ დღე, ყოველ კვირაში თითქმის რაღაც ახალი კეთდება და ჩვენი ადგილობრივი ექიმები საიდან იღებენ ამის შესახებ ინფორმაციას? არსებობს რამე გამოცემა ქართული თუ უბრალოდ უცხო გამოცემებზე არიან მიბმული და ზოგადად მოტივაცია იმისა ექიმებში რომ რაღაც ახალი გაიგონ რამდენად დიდია და რა სიტყვებით ამასთან დაკავშირებით. რა მინდა გითხრათ, აი ბოლო პერიოდში მედიცინაში დაკავშირებული პროგრესი საქართველოში მიბმული არის გაიდლაინებზე. ეს ძალიან ბევრი ექიმი ეწინააღმდეგება, მაგრამ ჩვენ თვითონ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის სახელმძღვანელო ყველა დაავადების დროს როგორ უნდა იმოქმედოს ექიმი. თბილისში, ჩოხატაურში, თელავში არ აქვს ნიშნა. ეს არის ის რაც არის ექიმისთვის სამოქმედო სახელმძღვანელო. ნუ დაავადებებთან დაკავშირებით აქ ძალიან დიდი პროგრესია, ჯანაირსამის პრობლემაზე აქტიურად მუშაობს, ძალიან კარგია. აი კვებასთან დაკავშირებით რაც შეეხება, ყოველს რაღაცა ქონდა დღეს და მეც სამორი. ხო, ეს იყურებდით. აი ეს არის 2010 წელს გამოცემული კვებითი გაიდლაინი ამერიკელებისათვის. ანუ კვების რეკომენდაციები ამერიკელებისათვის. ეს არის უნიკალური წიგნი. ნებისმიერ რომანს დეტექტივს ჯობია, იმიტომ რომ ისე არის დაწყობილი, ისე არის დალაგებული თვით ამ წიგნის სტრუქტურა, რომ აქ ყველაფერია დაწყებული იქიდან, რამდენი საათი უარჯიშოს ევარჯიშოს ნებისმიერი ასაკის ადამიანმა. რა რაოდენობის საკვები, როდის უნდა მიიღოს. და კიდევ ერთი რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ამერიკის შეერთებულ შტატებში ძალიან პოპულარულია ხმელთაშუა ზღვის დიეტა.
ამან ჩაანაცვლა ყველაფერი, რაც იყო ადრე, ნებისმიერი შეზღუდვები, კალორიებთან დაკავშირებით, ცხიმთან, ცილასთან, ყველაფერი ახლა ეყრდნობა ხმელთაშუაზღვის დიეტას. აი აქ ძალიან დიდი ნაწილი სწორედ ამ დიეტაზეა. რა ქვია ციკს კიდე? ციკს ქვია კვებითი რეკომენდაციები ამერიკელებისათვის 210 წლის გამოცემა. ამიტომ ეს არ არის მხოლოდ ექიმებისთვის, ექიმებისთვის რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დეტალურად წერია ყველაფერი. ამერიკელებისთვის რატო თქვათ? ხო, აი ეგ არის ძალიან კარგი კითხვა, რატო ამერიკელებისთვის, იმიტომ რომ აქ იგულისხმება კვების წესი. აუცილებლად ცხოვრების წესი, აუცილებლად ის ფასტ ფუდი რაც არის ამერიკელებისთვის, მათი ცხოვრების წესია, ამიტომ აქ ყველაფერი არის გათვალისწინებული. თუმცა მე არ ვთვლი, რომ ამის გადათარგმნა იქნებოდა ცუდი და ქართველებისთვის, ქართველი ექიმებისთვის, მოსახლეობის ეს იქნებოდა ზედმეტ პირიქით. ძალიან მოცულობითიც არის, რაც ასგვერდამდე ამისი გადათარგმნა ძალიან თავისუფლად შეიძლება, რაც თავარი ეს არის ყველაფერი, რაც ნებისმიერ ასაკში შეიძლება დაჭირდეს ადამიანს 2 წლის ასაკიდან სიცოცხლის ბოლომდე. თუ ითარგმნა, თქვა, შეიძლება კორექტივები შეტანა უკვე ჩვენი ქვეყნის კვების კულტურიდან და სპეციფიკიდან და პროდუქტების ჩამონათვალიდან, ეს პროდუქტების ჩამონათვალი, რომელიც ამ სახელმძღვანელოში ალბათ არ იქნება იგივე რაც ჩვენთან გამოიყენება, მაგრამ აი ეს რეკომენდაცია, რომელიც აქ არის მითითებული, განსაკუთრებით ვიმეორებ ამ ხმელთაშუაზღვის დიეტის აქცენტირებით, საქართველოში ძალიან იოლი შესასრულებელი. ეს არის აქცენტი პირველ რიგში არა მზესუმ ზირის ზეთზე, არამედ იმ ზეთზე, რომელიც ზეთისხილის არის და ძალიან ზეითუნის ზეთი, ძალიან მაღალი კონცენტრაციით შეიცავს იმ ცხიმამჟავებს, რომელიც ჭირდება და ეს ორი რამ რაც ჩვენ ძალიან მოგწონს ხოლმე, ბევრი ბოსტნეული და ხილი, ნაკლები რძის პროდუქტები და მეტი თევზეული. აი, რადგან ამ თემას ვეხები, ხო? საბოლოოდ ძალიან კარგია. საბოლოოდ ყველა ვიგვითითებს სორკვებაზე, ხო? საბოლოოდ ესეა რა, ბალანსირებული. აი, რა თქმა უნდა, თუ კვება არის ბალანსირებული და სათანადო იქ ჩვენ ზედმეტ პოლივიტამინების შეყვანა არ გჭირდება. რა უშლის ყველაზე მეტად ხელს აი სორკვებას საქართველოში თქვა, ანუ თქვენი მთავარი პრეტენზია რა იქნებოდა ქართული კვების ამ ტრადიციებთან მიმართებით? მე არ ვიცი მოძილებისთვის ბატონი თამაზი იყვის, მაგრამ ბავშვებისთვის ჩვენ მთავარი პრეტენზია გვაქვს, რიტმი კვების არის ძალიან დარღვეული. ეს იმას ნიშნავს, რომ დილით იკვება ასე თუ ისე კარგად, აი შემდეგ უკვე ძალიან ბევრშობეს არაკმაყოფილებს და არ მოსწონს ის საკვები, რომელიც ან ბავშთა ბაღში ან სკოლებში იყიდება. წარმოუდგენელია სკოლაში იყოს სრულფასოვანი კვების შესაძლებლობა, ანუ ის რაც ჩვენთვის მთავარია სადილის დროს, აი სადილი როგორც წესი ამ შემთხვევაში გამოტოვებულია, იგნორირებული ან გადასულია იმ ფასტ ფუდზე, რომელიც წარმოუდგენელია ცუდი. აი ეს არის ყველაზე ცუდი, რომ ჩაანაცვლა სრულყოფილი სადილი. ის პირველი, მეორე, მესამე ჩაანაცვლა, რა ზია მშრალი. იგივე მეც თქვა, იგივე არაბალანსირებული კვება, აი როგორც არის. შემდეგ ზოგადად აი სტრესები, ფსიქოემოციონალური დატვირთები, ფიზიკური ნაკლები აქტივობა, როგორც ესეთი ხასიათის ქრონიკული, მე დიდებში უკვე ქრონიკული დაავადებები საკმაოდ დიდ პროცენტში შეადგენს და ესეც ერთ-ერთი ესეთი მომენტი არის. ეს ასევე ზოგადი ეკოლოგიური სიტუაციის გაუარესება, ესეც აი ესეთი დაბინძურება, დიახ, რა თქმა უნდა, მავნეჩვევები, ეს მავნეჩვევების თამბაქოს მოხმარება, ალკოჰოლის მოხმარება და ასე შემდეგ. თუმცა ალკოჰოლი ზომიერად ხმელთაშუაზღვის დიეტის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია. ფანტასტიკური, ერთ-ერთი საუკეთესო ანტიოქსიდანტი საშუალება. ეხლა ერთი ზომიერი მოხმარება და ქართველების მოხმარება ზომიერი ალკოჰოლის ლაპარაკი. ზან ანტიოქსიდანტები არის, მით უმეტეს ჩვენი ქართული ქახური წესი დაყენებული ვიყო. მაგაზე ქართველი თუ სკურში ვის ხა ორტიკას. და ერთი კითხვა მაქვს, თვითონ თქვა, ანუ პროდუქტს რაც შეეხება, ხა ჩვენთან ბებოსტნეული ბევრია, ვთქვა ნიგოზი იგივე, თვითონ პროდუქციას რაც შეეხება, პროდუქტს რასაც ვიღებთ, ამასთან დაკავშირებით აი პრეტენზია, ვთქვა აი ზედმეტად ცხიმიანი ხო არ არის, ან ძიმე ხო არ არის, აი ვთქვა დასავლეთ ხო ეს ნიგზიანი ხო ეს ფხალი, რასის ესეთი ინტერები ნაკლები ცხიმიანი ყო კეთზე იქ ჭადიან ციცილი შეგიწოდე რაღაც. ესე იგი მართლაც ეს თვითონ ტრადიციულად ჩამოყალიბებული ჩვენი სამზარეულოც ასე თუ ისე ახლოს არის აი ამ კარგი და ბალანსირებული. სხვა შეიძლება აქ ცხიმთან დაკავშირებით წერია, რომ თუ საერთოდ არ მიიღებთ, რომ გონიათ რომ ცხიმი ასუქებს, საერთოდ თუ არ მიიღეთ, შეიძლება უფრო გაგასუქოთო. ანუ რაღაც რაოდენობით აუცილებელია ცხიმი ორგანიზმისთვის. ეს არის გუშინ წინდელი სტატია 8 მითი კვების საშიშროების შესახებ.
და მან არის ჩამოთვლილი ისაც ეხლა ყოველასათვის ითვლება ცუდად. ანუ არ ჩამოთყური, არ დალიოთყავა, არ მიღარ შეჭამოთ ხორცი და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ბევრი ეს მითი მართლაც მისი ახსნა განმარტება და თუ ლიმიტირება არ მოყვა ითვლება რომ ძალიან ცუდია, ჩვენ ამით ზღუდავთ იმას რაც აუცილებლად უნდა მივიღოთ. ასე რომ ძალიან ბევრი ფაქტია ამ ბოლო დროს კვებაში ისეთი რომელიც გადაიხედა სრულიად სხვა შეხედულებაა და თუ ჩვენ დავრჩებით რაღაც მარტო იმ რეგულაციაზე რომელიც ადრე იყო ძალიან გაგვიზნელდება. შესაბამისად ამას მოყვება ხოლმე დარღვევები და მულტივიტამინები. კი, მაგრამ მეორეს მხრივ ეხა რამდენად ეს არის გამართლებული არა, თქვათ აი ყველაფერზე რეგულაცია შემოიღო. ეგრე ეხა შეიძლება რომ ისიც არ გინდოდეს, რა ქვია, თქვათ გამატებ ბევრი ხინკალის ჭამაც არ იყოს კარგი და ეხა მაგაზეც რეგულაცია სხვა არ შემოიღებ. ანუ არ ჯობია რომ ინფორმირება მოახდინა უბრალოდ მოსახლეობის და გაანება თავი თუ აი. სასახით უნდა იყოს. თქვათ იგივე, რა ვიცი, გამოცემებით, ლიფლეტებით, რომელიც თქვათ პოლიკლინიკაში დარიგდება. არ მგონი გამოცემა ლიფლეტი ძნელია, თქვენ რასაც აკეთებთ ეს გადაცემა არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუ გარწმუნებთ ხოლმე მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი იმ ლიფლეტს არ წაიგითხებს. და არ დაინტერესებს. ტელევიზორში უყურებს და აი თუ ესეთი გადაცემა იქნება და არ არის საავადმყოფო რეგულარული, თქვა რაღაცით თვეში ერთი ან ორ თვეში ერთი. ეს ინფორმაცია ნენად კარგად მიდის, ნენად კარგად ითვისებენ, რომ ეს არის ყველაზე კარგი, რასაც თქვენ დღეს გააკეთებ, დაბერწუნეთ, რომ ძალიან ბევრი გადახედავს ამ მულტივიტამინების მიღებას. ძალიან ბევრი. Ну, в общем, то же ერთია კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ აი დღეღამის დოზა, რომელიც არის ამ ვიტამინის, ის არ უნდა აჭარბებდეს. აი ამ პოლივიტამინში მიიღებს. აი ერთი კითხვა მაქვს, აი გვერდითი ეფექტების შესახებაც შეგეკითხებით, ანუ რა საფრთხეები ახლავს თან ვიტამინების მიღებას, გარდა იმისა, რაზეც მსჯელობენ, რომ შეიძლება პირიქით, თქვა ციკლიანობის რისკს დიდეს უფრო ან ასე შემდეგ. ანუ თქვა აი ხა აფთიაქებში რომ შეხვალ განსაკუთრებით საზღვარგარეთ იყიდება, ათასნაირი წამალი, სადაც კიდია ესე თქვა რაღაცა თმის კვების რაღაცა დამანამატი და აქ ლამაზი გაშლილი სწორი თმებით ხალი, მე რო თქვა იქ რაღაცა ლამაზად გარუჯული, იმიტომ რომ გარუჯვის ხელშემწყობი რაღაცა პრეპარატებიც არის ავარაუდოდ სტაფილო ან რამეულები. ეს ყველაფერი წყალია, ანუ უბრალოდ ეს არის ეკომიცია. აი ბიოლოგიურად აქტიურ დანამატებზე. თქვა ესეთნაირად, ხო, ვილაპარაკოთ. ბიოლოგიურად აქტიური დანამატები სხვა არის და თქვა ვიტამინები და ისა, ესე ბიოლოგიურად აქტიური დანამატების ეს თავისთავად, რა თქმა უნდა, ბევრ საფრთხეებსაც შეიცავს. იო, კუჩვენებები აქვს ძალიან სუდი, თქვათ, რაც აი ძალიან სწრაფად მოქმედებს. მაგალითად, მე ვნახე წელს ეს წამწამების გასაზრდელი რაღაც საშუალება და ნუ იყო ესე იგი გასაგიჯებელი რეკლამა ამერიკაში უყურებდი, ესე იგი როგორი იზრდება ერთ თვეში, ნუ გაქვს რაღაცა ცაში ადის წამწამები და ოღონდ მე უკან რო წაიკითხავ ანოტაციას, ნუ რეები წერენ. კუჩვენებები. სიბრმავე რაღაცა შიზოფრენია. ოღონდ რა გიმეთ? სიბრმავე ალბათ იმით რომ გეფარება თვალები. ან შეიძლება. აი რა საფრთხეები ახლავს, თქვათ, ანუ და დამატებით დიდი დოზით გამოყენებას ან გადაჭარბებას საერთოდ ეს ძალიან ისეთი კიდე და თან კიდე რამდენ დავამატებ თამარის კითხვას რომ ერთადობას ვგოთ ანუ რამდენი შესაძლებელია თქვა სწორი კვებით რომ აიცილო თავიდან რა ვიტამინის მიღების აუცილებლობა რა ეს ერთადრო მაგრამ თავიდან მაინც აი ეს გვერდითი ეფექტები გვაინტერესებს იმიტომ რომ ეგება ამით უკეთესად ეს ძირთადად მიბმული არის იმ მიკროელემენტებზე რომელიც როგორც წესი ამ პოლივიტამინის თანახმობს ანუ ეს ყველაფერი არის გამდიდრებული რაღაცით როგორც წესი ყველაზე მოდური და ყველაზე გავრცელებული 10 + 10 ფორმულა, ანუ 10 ვიტამინი და 10 მინერალური დანამატი. როგორც ეს არის ჩვეულებრივი სტანდარტული ნაკრები, რიქეთ ახლა ვიტამინების წარმოებისთვის ეს ერთ-ერთი ყველაზე უკეთესი გზა არის მისი პროდუქციის რეალიზაციის, იმიტომ რომ აი ზუსტად რასაც თქვენ ამბობთ, რაღაცას უწყობს ხელზე, პირდაპირ წერო, თუ ეს არის ეს დანამატი, ეს ამას უწყობს ხელზე. ადამიანი როცა მას კითხულობს, ავტომატურად ფიქრობს, აი მე ამ ვიტამინს დავლე, ეს კარგი იქნება, ეს კარგი იქნება, ეს კარგი იქნება. აი რეკლამის მე თვითონავე მსხვერპლი ეს ეკონომიური თმის ცვენის შემაჩერებელი უამრავი აბა მოგვიყევი რა რამდენი რამდენიც გინდა ყველაფერი ძალიან ბევრი ესე ძალიან გიხდებათ მანამ სანამ მაგდასკნამდე მიხვალ ცოტა მე უკვე მივედი მაგდასკნამში ეს არ არის პანაცია ნამდვილად მაგრამ რა შეიძლება საფრთხეს აი კონკრეტულად არსებობს საფრთხე მაგალითად კალციუმი თუ თქვენ შვილს მისცემთ კალციუმს დიდი რაოდენობით ეს არის ის დოზა რომელიც იწვევს ნერვული სისტემის დაზიანებას საშადე სისტემის დაზიანებას, გულის ზაფთა სისტემის დაზიანებას, გულის უეცარ გაჩერებამდეც კი. ანუ ჰიპერკალციემია, როცა ჩვენ სისხლში დიდი რაოდენობით კალციუმი გვაქვს, ძალიან საშიში. გაცილებით უფრო საშიში, ვიდრე თქვა კალციუმის ნაკლებობა. კალციუმს აღარ დავლევ აღარასო. ზედმეტ ჰიპერზია ლაპარაკი და არა ჩვეულებრივ რაოდენობას. აი ერთადერთი ცნობილი დადგენილი, რომელსაც არაფერი არ შეთმის ფაქტი, ეს არის დ ვიტამინის მიღების აუცილებლობა.
და ვიტამინი ბავშვებზე აქვს ლაპარაკი, აუცილებლად იყოს მიღებული, იმიტომ რომ დედის რძე და არც ხელოვნური საკვები არ შეიცავს იმ რაოდენობით დ-ვიტამინს, რომ ჩვენ ბავშვი დავტოვოთ. დ-ვიტამინი არის, რომელიც მზის ზუსტად ეს არის დ-ვიტამინი. ამის მიცემა არის კატეგორიულად აუცილებელი, დასაშვები და პირიქით ჩვენ ამ რეკომენდაციას ყოველთვის ვადლებთ. ისიც გარკვეულ ასაკში ალბათ უფრო მაგარია. აუცილებლად გარკვეულ ასაკში ალბათ სლამდი ასაკში. კატოსაც ვადლებდი, ეს ის არა ქვია. იგივე აქ შეიძლება დავამატო, თქვათ იგივე ვიტამინები ყოფიან ესე წყალში ხსნადი და წყალში ხსნადი ესეთი ვიტამინები და ვიტამინის მსგავსი კიდე ნივთიერებები არის. აი თქვათ ვიტამინი იგივე A. ესე მასა აქვს, ესე პრო კაროტინი არის, ზეთოვანი სახით არის და მისი დიდი რაოდენობით მიიღება განსაკუთრებით თქვათ იგივე ორსულებს, სადაც ეს არის, ეს იწვევს ტერატოგენულ მოქმედებას. ეს ნიშნავს, ეს გასაგებ ფენაზე, რომ ნაყოფის დაში შეფერხებას იწვევს და მისი კიდე ასეთი დიდი რაოდენობით შეიძლება, ესე იგი, ნუ თავისთავად ვიტამინებს დიდი რაოდენობით შეიძლება გამოიწვიოს ალერგიული რეაქციები, თავისთავად იგივე პროვოცირება გაუკეთოს ბრონქულ ასთმას, ალერგიკებად, ესე ვთქვათ, ჭალების ჩამოყალიბდეს ბავშვი და შეიძლება არის ზოგიერთი, რომელიც თავისთავად შეიძლება სიმსინური მისკენაც კონდეს მიგრენა. ვიტამინი C 100 მილიგრამზე მეტი არ უნდა იყოს. ეთერში შემოსვლამდე მეუბნებოდი ზუსტად, რომ აი შვედურ კვლევაზე დაყრდნობით თითქოს ვიტამინე პოლივიტამინები სიმსივნისკენ მიდის. ხო, ნუ აი ერთი აი სამ თქვენთან მოვიდოდი კიდე რაღაცნაირად გადავხედე და იყო ესეთი შვეციაში ჩატარდა კვლევა დაახლოებით 17000 ქალზე ჩატარდა, ეს ასაკი იყო და 5 წლის განმავლობაში იყო ეს დაკვირვება, რომელიც ღებულობენ პოლივიტამინებს და აი ბოლოს გამოიტანეს დასკვნა, რომ აი ამ ქიდან დაახლოებით 950 ქალი, 1000 ქალი, რომელიც ღებულობენ ამ ფონზე, პოლივიტამინების მიღების ფონზე, მათ ძუძუს სიმსივნის საშიშარების წინაშე დადგა. ახსნათ ცოტა ისეთი იყო, რომ ალბათ კრიდებო ძუძო და მის ნუ იქ იყო რა. და სამწუხაროდ ბევრი დრო არა გვაქვს, ჩვენ მეორე ნაწილი უკვე დასასრულს უახლოვდება და ბრავ შევეცდებით ხოლმე, რომ ამ თემას დაუბრუნეთ. ჩვენ ერთხელ გქონდა უკვე ანტიბიოტიკების და მისი უმიზეზოდ მიღების საფრთხეებზე ერთი გადაცემა დაუთმეთ, ეხა პოლივიტამინებზე და შევეცდებით რა გავაკეთოთ. ანტიბიოტიკების მიღებაც თავისთავად ესეც გიპოვიტამინოს იწვევს. აჰა. არ უნდა დავაზუსტოთ. სამწუხაროდ და შემდეგ პლუს კიდე ერთი ახემდო ნოემბერში მოდის ეხლა არის ფილტრების ქრონიკული ობსტრუქცია დაავადების სოფლიო საერთაშორისო დღე არის მესამე 4 შაბათს, რომელიც ეს ერთ-ერთი ძალიან მეტად პროგრესირებადი და ძიმე დაავადება და როგორც ამ რესპირატორული ექიდან გამომდინარე, მე აღნიშნავ ამას და ალბათ კარგი ქრემოდა ამ თემისთვისაც. კარგი, დავასრულოთ. ჩვენ მეორე ნაწილი წარმატებები, ჩვენ სტუმრებს დიდი მადლობა. დიდი მადლობა, რომ მოიცალეთ და მოგესალმებით. საინტერესო მესამე ნაწილი. ძალიან საინტერესო გექნება ახალ ალბომზე გექნება საუბარი. დაგიწევთ მესამე და კიდე ერთხელ გამარჯობა, ვინც ბოლოს შემოგვიერთდა, უკვე გადაცემის რაზდილობიანი ვარ. მადლობდებოდიში რომ იყო გადაცემა. ხო გახსოვთ, ორი სიტყვა სულ გახსოვთ ეს გამარჯობა. პირდაპირ უკვე სამჯერ. მოკლედ, დღეს გამოვიდა გაყიდვაში ავთო ვარაზის ალბომი, რომელიც შეიქმნა თანამშრომლობით რაღაც პროექტის ფარგლებში. პაბულა ავტორი არის, პროექტის ავტორი არის გია ქარჩხაძის გამომცემლობა და ხელი შეუწყო ტიბისი ბანკმა და ტაბულამ მათ შორის. საუბარია 16 თუ არ ვცდები ალბომის გამოცემაზე, რომელიც ყოველ მეოთხე ორშაბათს გამოვა და მე თუ ყოველ მეოთხე ორშაბათს აქ ვიჯექიდა. არ გამაზევეთ ჩემი ჰიპერაქტიულობის გამო. ამისის გაგაფრთხილებთ ამის შესახებ. იგეგმება პირველი გამოცემა არის ავთო ვარაზის ალბომი, შემდეგ იგეგმება გიგო გაბაშვილი, შემდეგ ელენე ახვლედიანი და ასე შემდეგ უკვე ამასთან დაკავშირებით. წარმოგიდგინოთ, გამოცემელი გია ქარჩხაძე და ხელოვნად ცოდნა ელენე არსენიშვილი არიან ჩვენი მესამე ნაწილის ტექსტი. წიგნის ავტორი თვითონ. წიგნის ავტორი და შიგნით წიგნში არის არაჩვეულებრივი ბიოგრაფია, არაჩვეულებრივი იმით რა ქვია, ხარისხის ნახატები არის, ნამუშევრები. ყველა პერიოდიდან პრინციპში, ხო?
საერთოდ არ ვიცოდი რომ პოპარტის ფუძემდებელი საქართველოსი ავტოვარაზე ითვლებოდა. ხო, ესე მიიჩნევა და ამაზე დავით კაკაბაძე ვიცოდი. ამაზე კითხვა გვექნება და საინტერესო კიდე საინტერესო დეტალი რაც არის და ამაზე ვისაუბრებთ მოგვიანებით. ის ნამუშევრები რომელიც აქ არის შესული, ალბათ ყველაფერი ვერა, იმიტომ რომ რაღაცეები ალბათ გატანილიც არის, გამოიფინება ტიბისის გალერეაში ერთი კვირის განმავლობაში. ასე რომ ვისაც სურვილი გაქვს შეგიძლიათ შეხვიდეთ. და 16 ხო, რა ნიშნეთში არჩიეთ? რა ნიშნეთში არჩიეთ ეს 16 ხო? არა, ნიშანი ძალიან მარტივია, უბრალოდ წელს დავიწყეთ ამის გამოცემა, აი ოქტომბერში გამოვიდა პირველი წიგნი და ვფიქრობთ რომ გაის წლის განმავლობაში, ანუ წელს და გაისად გამოვიდეს, უბრალოდ ეს არის ნიშნით ხოლმე და მხოლოდ ქრონოლოგიური ნიშნით. წელი წელს განმავლობაში წელს მოყოლებული გაისად წლის ბოლოს ჩათვლით. და რატომ პირველი ავთოვარაზე? რატომ პირველი ავთოვარაზე? კი, კარგი შეკითხვაა. მართლა ამას ძალიან ვერ ვფიქრობთ, რითი დავიწყოთ, რითი, იმიტომ რომ ნუ არის რაღაც სახელები, რომლებიც ბოლო ხანებში მეტნაკლებად წამოიწია წინ, არის სახელები, რომლებიც ფაქტურად მიმივიწყებულია და ჩვენ პირდაპირ მოვალეობად თვლით, რომ აი სახელები წამოვწიოთ და გავგავაცოცხლოთ ამ ჩვენ პროექტში და ეს ვარაზი ჩვენც კი აი მიყვეს ამ ჩამონათვალებს, როცა ვაკეთებდი, ბოლოს მოვიდა უცებ, რომ ვაიმე ვარაზი და როგორ ეს ქონდა, იცი რომ ეს იგი რა დონეზე ვართ, რა დონეზე გვაკლია ეს ინფორმაცია და პრინციპში ნუ როგორ ეს არის, ნუ არც გამოიცემა ესე წიგნები და არც დიდად მხატვრობაზე აქცენტი არ კეთდება ქვეყანაში, რომ ესეთი ადამიანი, ესეთი ამ დონის, ამ რანგის ხელოვანი კინაღამ გამოურჩა. ნუ რაღაცა რა თქმა უნდა ბოლოს არ გამოურჩებოდა არანაირად, მაგრამ ამას ვამბობ, რომ ბოლოს ამოტივტივდა. და ამის გამო გადაწყვიტე რომ პირველი ყოფილიყო. პრინციპში ეგრე არის, იმიტომ რომ რო დაიწყოთ იქიდან გამოფენა, ბოლო გამოფენა გაკეთდა და საერთოდ არ არის ორი გამოფენა არის გაკეთებული. ეს არის ასკეტური ცხოვრება, ცხოვრობდა შენ არ ხო? თვითონ თავის ცხოვრების განმავლობაში, ხო, პერიოდში კი, ანუ ცხოვრებაში მას გამოფენა არ ქონია, ერთხელ დააპირეს ეს გამოფენა გაიკეთებინათ და მაშინდელმა ჩეკამ ეს საკრძალა, იმიტომ რომ არისო ეს პოპარტი, ეს იყო დასავლური მიმდინარეობა, და დაიბარეს კიდეც მე ვარაზე და ამაზე ცოტა ის უთხრეს, რომ რამე კაცურ საქმეში. ან რადგან სოციალიზმს არ ხატავდა და ხატავდა რაღაცა, ისეთი უხიფათო თემასაც არ ხატავდა, იყო უფრო ეხლა პოპარტი იმ დროს 50-იან 60-იანში მეტეს მეტი იყო. ერთ ზოგად კითხვას დაგისმევთ კიდე, სანამ გადავალთ უშუალოდ ავთოვარაზის შემოქმედების მიმოხილვაზე. ზოგადად თუ არსებობს ესეთი სერია ქართველი მხატვრების ალბომები გამოცემას, იმიტომ რომ თავისთავად ახლა შეიძლება დიდად ეს არ იყო, რა ქვია, მწოდნე ამ ყველაფრის, მაგრამ სახლში რომ შენმა შვილმა გადაფურცლოს ნახოს, გემოვნება ჩამოუყალიბდეს, ვინ იყვნენეს, ეს ალბათ თავისთავად კარგია რომ ქონდეს და ეს არის მხოლოდ ამის გამო დაივიწყეთ ჩვენც ამის გამოცემა, იმიტომ რომ შარშან წავაწყდი სწორედ ამ ფაქტს, რომ აი ჩემს ირგული ახალგაზრდებში თქვა სკოლის ბოლო ასაკი სტუდენტები ხო ძალიან კარგი, ძალიან განათლებულ ბავშვები არიან, ძალიან ბევრი. მეკითხებოდი რა, თუ გაგიგია ესა და ეს ხატვარი, თუ გაგიგია შალვა ქიქოძე? არა, მეუბნები, თუ გაგიგია ავთოვარაზე, უი რაღაც მომიკრავს ყოლა ფიროსმანში თამაშობს. ფიროსმანში ხო, ძირითადად ის აღმოაჩინა რომ 2-3 სახელის, ანუ თუ არ არის სპეციალისტი, თუ არ იყო აკადემიის სტუდენტი, ან რაღაც ესეთ ნუ სპეციალურ განათლებას თუ არ იღებდა, აი ძალიან კარგი, ძალიან გონება გაგახსნილი, ძალიან ესეთი ცოდნა, რომლებიც ხვალზე გიქნებიან ჩვენი ქვეყნის რეალური კულტურული საფუძველი. აი მათ არ ქონდათ ინფორმაცია თელი ამ ქართული მხატვრობის შესახებ. არა და ნუ პრინციპში რაც გვაქვს, გვაქვს მართლა ფანტასტიკური მხატვრობა, აი მართლა ყველანაირად რა. და როგორი რაღაცა ეს ეხლა გამოცემოთ რაღაც დონეზე მოვალეობებიც აქვს რა, რაღაც სოციალური მოვალეობებიც გაწევს ხარზე, რომ რაღაცა უნდა გააკეთოს. არ შეიძლება ისე რომ ვიცხოვროთ ასეთნაირად, რომ არ ვიცოდეთ თქვა ავთოვარას რა შედა მქონდეს მარტო რაღაც მითი და რაღაც ეს, რომ აა მაგან ფიროსმანში და ფიროსმანივით ცხოვრობდა. არ შეიძლება ამაზე გავჩერდეთ. ამის პირველი და ყველაზე ძლიერი არის ნაბიჯი, რომ ეს უნდა გამოიცეს და რაც შეიძლება მეტად გავრცელდეს, რაც შეიძლება მეტ ადამიანს მიეწოდოს. და ხელმისაწვდომ ფასიც იყოს, ამასაც შეიძლება ალბომები საკმაოდ ძვირი ხო? ამ შემთხვევაში არის კიდევ. ამ შემთხვევაში არის კიდევ. ჩვენ ეს ვეცადეთ სწორედ, რომ ყოფილიყო ტირაჟი დიდი, აი სწორედ ტაბულასთანაც ეს იყო ჩვენი თანამშრომლობის იდეა, რომ გავრცელდეს ძალიან დიდ ტერიტორიაზე და ფასი იყოს ისეთ ალბათ 12 ლარად იყიდება ტაბულასთან ერთად. ჟურნალისტა წიგნის 12 ლარად. ზალკეთ 15 ლარად იყიდება. ზალკეთ 15 ლარად იყიდება. ხო ეს არის ერთვიანი შეთავაზება და ეს რა თქმა უნდა მიგვიყვა იქამდე რომ ძალიან ბევრი ადამიანის ხელში მოხვდება და ძალიან ბევრი ადამიანის გონებაში ჩაისახება ეს ყველაფერი. მაგრამ ბევრი გაიგებს. აი ხა შემდეგი კითხვა ირინასთან მექნება, რაღაცა უცნაური დამთხოვა გამოგვივიდა აბსოლუტურად შემთხვევით. აი ავთოვარას რომელსაც მოიხსენიებენ თქვა პოპარტის პიონერად საქართველოში და ასე შემდეგ, ვიცი რომ თქვენ განსხვავებული აზრი გაქვთ ამაზე, შეგეკითხები, დაემთხვა რომ ჩვენც გვაქვს გაპოპარტებული თავარი მოვლენა გასული კვირის. და ერთი კითხვა მაქვს, თქვა აი ვათვალიერებდი მის ნამუშევრებს და პოპარტი რა არის ხო, თქვა რაღაცა გარემოცვის აღქმა, ის რაც შენ გარშემოა, იმისი გადმოცემა. მე ხა ძალიან პოპულარულა
დილეტანტურ ენაზე ხსნი, ვთქვათ, იგივე ენდი ვორჰოლის, კემპელის სუპიც და ვთქვათ ეს მერლინ მონროც და ეს ყველაფერი იყო აი მისი ასახვა, ხო, იმ მომენტში რაც ხდებოდა პოპულარული არტის ესე განგვი. და დავაკვირდი რომ თუ ეს ამისი ასახვა არის, ვთქვათ, ამერიკელი იგივე მიმდინარეობის მხატვრების შემოქმედება არის ძალიან ჭრელი. ანუ აი ყვითელი, წითელი, ჟოლოსფერი, რა ვიცი, სუ ესეთი ფერები ჭარბობს. ან ჭახეთ კი არის შემაწუხებლად ბევრისთვის. და ამიტომაც ბევრს არ მოწონს. და აი ავთოვარაზის კოლაჟებს, რის გამოც მას უბრალოდ პოპარტის მიმდევარი დაარქვეს თუ არა პიონერი, რო ვაკვირდები, ყველაფერი მუქია, ძველია, ნაკლებად თანამედროვე. აი ამას რითი ახსნით თქვენ თვითონ და ვთქვათ აი ამასთან დაკავშირებით? სწორედ აი ამ განსხვავებების გამო გამიჩნდა მე თავდაპირველად აზრი, რომ ეს არ იყო პოპ-არტი ყოველ შემთხვევაში იმ გაგებით, როგორც ჩვენ ეს ვეცით, იმ კლასიკური სახით, როგორც ამერიკაში იყო. ამიტომ რომ პირველ რიგში თუნდაც ის, რომ სხვა კულტურული და სოციალური გარემო იყო, იმ არსებულ სინამდვილეს ასახავდნენ ეს მხატვრები და ახლებურად გადმოსცემდნენ. ეს სინამდვილე საბჭოთა კავშირში არ ყოფილა. ეგ ერთი განსხვავება. და მეორე, მარტო ეს არ იყო რაც პოპ-არტის რაც აკეთებდნენ ისინი, მეორე ის იყო მნიშვნელოვანი, რომ იქ იყო აბსტრაქტული ექსპრესიონიზმი, რაც ასევე არ იყო საქართველოში. და თავდაპირველად აი აქედან გამიჩნდა ეს აზრი. და მე როდესაც უკვე ორმათ ვთქვათ შევედი, მე ძალიან ბევრი ნიუანსები არის ფერადოვნების გარდა, ეს უბრალოდ ზედაპირული არის ერთი შეხედვით, თორე არა და მსოფლმხედველობიდან დაწყებული დამთავრებული ტექნიკური საშუალებებით. პირველ რიგში დავშვათ იგივე ბუნება, რომელიც პოპ-არტში იცვლება ტექნოლოგიების სამყაროთ, ვარასთან არ არის, იმიტომ რომ ბოლომდე ერთადერთ მასწავლებლად ბუნებას მიიჩნევდა. ან აი ტექნიკური საშუალებები რაც შეეხება, იგი რადგან კოლაჟს მიმართავდა, მაგიტომ თქოს თავდაპირველად რომ პოპ-არტის მიმდევარი იყო, მაგრამ ეს კოლაჟიც არ აღმოუჩენიათ პოპ-არტისტებს. იგივე მე-20 საუკუნის დაწყების ავანგარდში იყო და კუბიზმში უკვე იყო ეს კოლაჟი და აი მაგიტომაც მე უფრო მიგაჩნიათ, რომ კი, რომ ვარაზი ეყნობა საუკუნის დაწყების ავანგარდს უფრო ვიდრე კუბიზმს, ვიდრე პოპ-არტს. ერთი შეკითხვა მაქვს, აი ვარაზი მიეკუთვნებოდა იმ ადამიანთა რიცხვს, რომელიც თქვა არ ერთიანდებოდა რაღაცა საბჭოთა კავშირის დროს მხატვართა რაღაც ოფიციალურ გაერთიანებებში, არ იღებდა პრივილეგიებს შესაბამისად, თქვენვე თქვით, რომ გამოფენაც კი არ ქონია და სამაგიეროდ და ეს ჰარვარდის მას ახსენებთ, რომ მას თქვა რაღაცა ნონკონფორმისტი არტისტების ჯგუფს მიაკუთვნა, საბჭოთა ნონკონფორმისტი არტისტების ჯგუფს მიაკუთვნა. და რა მაინტერესებს თვითონ ეს ავთოვარაზის ნამუშევრები, აი რადგან ჰარვარდის პროფესორი საუბრობდა ჯერ კიდე საბჭოთა კავშირის დროს, გატანილი აქედან თქვა აი უცხოურ კოლექციებში რამდენია სადარი გამოფენილი და ასე შემდეგ. ანუ ჩვენს გარდა კიდე 78 წელში დახატულოთ მინდა აღნიშნო 78 წელში გაკეთებულია. კი, მაგრამ რა ყველაფერი ეს დავახმარებ და თორე ნახევარდღე დაგვრჩება მე. გატანილი არის პირველ რიგში ნიუ-იორკის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში, მომაში არის, კი, მისი ხარის თავი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნამუშევარია, ეს შარლისგან არის გაკეთებული მხოლოდ. არის ალექსანდრე გლეზერის კოლექციაში საფრანგეთში, რომელიც შემდეგ მორეში ინახება. და არის კოსტაკის კოლექციაში საბერძნეთში. ძალიან ბევრ მუზეუმში არის გაბნეული და უფრო მეტი ვიდრე დღეს საქართველოში. და ალბათ კიდე უფრო გაიბნევა, როგორც ჩანს, როგორც ჩანს, იმიტომ რომ დღესდღეობით ძალიან კარგი სამწუხაროდ დიდი ბოდიში, მაგრამ ჩვენი განაცემის დრო ამოიწურა და დიდი მადლობა რომ მოხვედით. იმედი მაქვს რომ ტირაჟი კარგად გაიყიდება ის რაც გამოეცით პირველი თვის განმავლობაში მაინც. იმიტომ რომ ესე ჩეღავას რაძლევს. კურიერი პოპ-არტი იწება. ხა? უნდა დავთავო ჩვენ გააცნა გიმაზობა. წარმოთქვით გისურვებთ ძალიან კარგი წამოწყებაა, ძალიან კარგი აქცია და შეიძლება საკრეკეტება. შუადღე დღეს ამი დასრულებულია, ხო, სამშაბათია, თიკასთან ერთად შენ და აჩიკო არ იქნება, პარასკევამდე არ იქნება აჩიკო. წავედით ახლა ჩვენ ჩვენს ორას კიდევ ერთხელ გიმაზობა წარმოთქვით გისურვებთ. დიდი მადლობა.